თავი მეშვიდე. და ვითარცა დაასრულნა იესო სიტყვანი ესე, სასმენელთა მიმართ ერისათა შევიდა კაპერნაუმს. და ასის თავისა ვისიმე მონაისნეულიყო და მიახდა აღსრულებად, რომელი იყო მის საპატიოსან. და ეს მამას იესოსთვის და მიავლინა მისა მოხუცებულნი ღურიათანი ვედრებად მისა, რათა მოვიდეს და განკურნოს მონა იგი მისი. ხოლო რომელნი იგი მივიდოდეს იესოის ახლოსვიდეს, მას სწრაფლდა ეტყოდეს. ვითარმეთ ღირს არს, რომელი ესე ყო მისთვის. რამე თუ უყვარს ნათესავი ჩვენი და შესაძლებელი მან აღმიშენა ჩვენ. და იესო წარვიდა მათთანა, ხოლო თავადი, ვით არ მიახლებული იყო სახლცამას, მოულინა ასის თავმან მან მეგობარი და რქვა, უფალო, ნუ მოშვრები, რამე თუ არა ვარ ღირს, რაითა სართულსა სახლისა ჩემისასა შემოხვიდე. რომლისაგან არცა თავი ჩემი ღირს მიჩნდა მისვლა ჩენდა, არამედ სიტყვით ხოლო თქვუ და განიკურნოს მონა ესე ჩემი. რამე თუ მეცა კაცი ვარ ხელმწიფებასა ქვეშე განწესებული და მქონა იმ ჩემ ქვეშე ერისა კაცნი და ვქვი, წარვედ და წარვიდის და სხვასა მოვედ და მოვიდის და მონასა ჩემსა ყავესე და ყვის. ხოლო ვითარცა ესმა ესე იესო დაუკვირდა სარწმუნოება მისი, მიექცა ერთს ამას და რქვა, ამინ გეტყვი თქვენ, არც აღა ისრაელსა შორის პოვე ესე ვით არის სარწმუნოება. და მიიქცეს რომელნი იგი მოსრული იყვნენ სახით მისა და პოვეს მონა იგი მისი ცოცხალი. და იყო ამისა შემდგომად და წარვიდოდა ქალაქად, რომელსა რქვიან ნაინ. და თანაუვიდოდეს მას მოწაფენი მისნი და ერი მრავალი. და ვით არ მიეახლა ბჭეთა ქალაქისათა და ესე რა გამოაქონდა მკვდარი, მძემ ხოლო ჩობლი დედისათვის ისაი, და იყო იგი ქვრივ და ერი მრავალი იყო ქალაქისა მისთანა. და იხილა დედაკაცი იგი იესო და შეეწყალა იგი და რქვა მას, ნუ სტირ, და მივიდა ცხედარსა მას და შეახო. ხოლო რომელთა აქ უნდა ცხედარ იგი დადგეს და რქვა მას, ჭაბუკო, შენ გეტყვი, აღდეგ. და ზე წამოჯდა მკვდარი იგი და იწყო სიტყვად და მისცა იგი დედასათვისა. და შიში დაეცა მათ ყოველთა ზედა და ადიდებდეს ღმერთსა და იტყოდეს, ვითარმეთ წინასწარმეტყველი დიდი აღდგომილა ჩვენ შორის და რამე თუ მოხედნა ღმერთმანერსათვისა. და განეფინა სიტყვა ესე ყოველ სახურიასტანსა მისთვის და ყოველ სამას გარემო სოფლებსა. და უთხრეს იოანეს მოწაფეთა მისთა ამის ყოვლისათვის. და მოუწოდა იოანე ორთა მოწაფეთა თვისთა და მიავლინა იესოისა და რქვა, შენ ხარა მომავალი, ანუ სხვასა მოველოდით. და მირაივიდეს მისა კაცნი იგი, რქვეს, იოანე ნათლისმცემელმა მომავლინა ჩვენ შენდა და თქვა, შენ ხარა მომავალი, ანუ სხვასა მოველოდით. მას ჟამსაშინა განკურნა მრავალ მნიშვნელებათაგან და სალმობათა და სულთაგან უკეთურთა და მრავალთა ბრმათა მიღმადლა ხედვაი. და მიუგოდა რქვა მათ იესო, მივედი და უთხართ იოანეს, რა ესე იხილეთ და გესმა. ბრმანი აღიხილვენ, მკელობელნი ვლენან, კეთროვანი განწმდებიან, ყრუთა ესმის, მკვდარნი აღდგებიან და გლახაკთა ეხარების. და ნეტარი იყოს, რომელი არა დაბრკოლდეს ჩემ და მომართ. და ვითარ წარვიდეს მოციქულნი იგი იოანესნი, იწყო სიტყვად იესო, ერისა მის მიმართ იოანესთვის. რა ისა გამოხვედით უდაბნო თხილვად, ლერწმისა ქარისაგან შერყეულისა. არამედ რა ისა გამოხვედით ხილვად, კაცისა სამოსლითა ჩვილითა მოსილისა. ესე რა რომელნი სამოსლითა დიდებულითა და საშვებელითა არიან, სამეუფოთა შინა არიან. არამედ რა ისა გამოხვედით ხილვად წინასწარმეტყველისა, ჰე გეტყვი თქვენ და უმეტეს წინასწარმეტყველისა. რამე თუ ესი არს, რომლისათვის იგი წერილ არს, ესე რამე წარვავლინო ანგელოზი ჩემი წინაშე პირსა შენსა, რომელმან გამზადნეს გზანი შენი წინაშე შენსა. რამე თუ გეტყვი თქვენ, უფროისი შობილთა შორი დედათა ისა, იოანე ნათლისმცემელისა წინასწარმეტყველი არავინ არს, ხოლო უმცირესი სასუფეველთა ღვთისასა უფროს მისა არს.
და ყოველსაერსა ესმა და მეზვერეთა და განამართლეს ღმერთი და ნათელი ღმერთნათლისცემითა იოანესითა. ხოლო ფარისეველთა და ჯულის მოძღვართა ზრახვა ღვთისა ეს შეურაცხყვეს თავისათვის ისა, რამე თუ არა ნათელი ღეს მისგან. ხოლო თქვა უფალმან, ვის ვამსგავსნენ კაცნია მის ნათესავისანი და ვისა არია მსგავს. მსგავს არიან ყრმათა, უბანთა ზედამსხდომარეთა, რომელნი მოუწესეთ მოყვასთა მათთა და ეტყვიეთ, გვისტვინევდით თქვენ და არა ხროკევდით, გიგოდებდით თქვენ და არა სტიროდეთ. რამე თუ მოვიდა იოანე ნათლისმცემელი არა ჭამდა პურსა, არც ასუმიდა ღვინოსა და იტყვით ეშმაკეულ არს. მოვიდა ძეკაცისაი, ჭამს და სვამს და იტყვით, აჰა კაცი მჭამელი და მსმელი ღვინისაი და მეგობარი მეზვერეთა და ცოდვილთაი. და განმართლა სიბზნე ყოველთაგან შულთათვისთა, ევედრებოდა ვინმე მას ფარისეველთაგანი რაითა ჭამოს პური მისთანა და შევიდა სახლსა მის ფარისეველისასა და დაჯდა. და იყო დედაკაცი ვინმე ქალაქსა მას შინა, რომელი იყო ცოდვილ, ესმა რამე თუ არს იგი სახლსა შინა მის ფარისეველისასა, მოიღო ალაბასტრი ნელსაცხებელისა და დადგა ფეხთა თანამისთა, ტიროდა და იწყო დალტობა წრემლითა ფეხთა მისთა და თმითა თავისა მისი საითა წარხოცდა და ამბოს უყობდა ფეხთა მისთა და სხებდა ნელსაცხებელსა. ვითარცა იხილა ფარისეველმან მან, რომელმანცა იგი ხადა მას, თქვა გულსათვისა. ესე უკვე თუმცა იყო წინასწარ მეტყველი, უწყოდამცა, ვინ და რაბამი დედაკაცი შეეხების მას, რამე თუ ცოდვილ არს. მიუგო იესო და რქვა მას, სვიმონ, მაქვს რაიმე შენ და სიტყვად, ხოლო მან თქვა, მოძღვარ, იტყოდე. და თქვა, ორნი თანამდებნი იყვნენ მასესხებელისაი ვისნიმე, ერთსა თანაედვა 500 დრაკანი, ხოლო ერთსა მას ერგასისი. და ვითარ არა აქ უნდა მათ, ორთავე მიუტევა, აწ თქვუ შენ, ვინ უფრო შეიყვაროს იგი. მიუგო სვიმონ და თქვა, მე ეგრე ვგონებ, ვითარ მედ რომელსაცა იგი უფრო ისი მიუტევა, ხოლო თავად მან თქვა, სამართლად საჯე. და მიეღცა დედაკაცსა მას და სვიმონს ეტყოდა, ხედავა ამას დედაკაცსა, შემოვედ სახლსა შენსა, წყალი ფეხთა ჩემთა არა მეც, ხოლო ამან ცრემლითა დაალტნა ფეხნი ჩემნი და თმითა თვისითა წარხოცნა. ამბორის ყოფაი არა მომეცმე, ხოლო ესე ვინაიდან შემოვიდა, არა დასხრების ამბორის ყოფა ფეხთა ჩემთაითა. ზეთი თავსა ჩემსა არა მსხე, ხოლო ამან ნელსაცხებელის სხვა ფეხთა ჩემთა. რომლისა მადლისათვის გეტყვი შენ, მიეტევნეს მაგას სოდვანი მაგისნი მრავალნი, რამე თუ შეიყვარა ფრიად, ხოლო რომელსა მცირედ მიეტევოს, მცირედსა შეიყვაროს. და რქვა მას, მიგეტევნენ შენ სოდვანი შენი, დაიწყეს თანამე ინახეთ ამათ სიტყვად გულთა შინამათთა, ვინ არს ესე რომელიც ცოდვათა მიუტეობს. რქვა დედაკაცსა მას, სარწმუნოება მან შენ მან გაცხოვნა შენ, გვალე ვიდოდე მშვიდობით.